დღეს თელავში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაეროს ერთობლივი პროგრამის ფარგლებში შეხვედრა გაიმართა. მისი ძირითადი მიზანი კახეთის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ერთობლივი პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული პრიორიტეტებისა და მიმართულებების წარდგენა გახლდათ. დღეს ჩვენ ვხვდებით არასამთავრობო ორგანიზაციებს კახეთის რეგიონიდან, რადგანაც ვფიქრობთ და დარწმუნებული ვართ, რომ ნებისმიერი ჩვენი ღონისძიება, რაც კი უნდა განვახორციელოთ პროექტის ფარგლებში, უნდა მოხდეს სწორედ მათი რესურსების გამოყენებით, მათზე დაყრდნობით, რადგანაც ისინი არიან ამ კახეთის რეგიონის მომავალი და ჩვენ დიდ იმედებს ვამყარებთ სწორედ მათ მხარდაჭერაზე. დღეს არის შეხვედრა გაეროს ერთობლივი პროგრამის ფარგლებში გენდერული თანასწორობის ხელშეწყობისათვის საქართველოში ადგილობრივ სამოქალაქო საზოგადოებასთან. ჩვენი მიზანია, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ მათ ამ პროგრამის შესახებ. ერთ-ერთი მიმართულება ამ პროგრამის გახლავთ ოჯახში ძალადობასთან ბრძოლა და დაზარალებულთათვის შესაბამისი მომსახურების მიწოდება. აღნიშნული შეხვედრა ხელს შეუწყობს გაეროს ერთობლივი პროგრამისა და კახეთის არასამთავრობო ორგანიზაციების პარტნიორობას და სამომავლოდ ერთობლივი პროექტების განხორციელებას.